ერთხელ მოგესალმებით, ეს არის ახალი 15 საათზე სოსოკაციდაძესთან ერთად. რამდენიმე დღის წინ მომხდარი სტიქიური მოვლენების შედეგების ლიკვიდაციის მიზნით სახელმწიფო ბიუჯეტში შეტანილ ცვლილებებთან დაკავშირებით ფინანსთა მინისტრის მოადგილე პაპუნა პეტრიაშვილმა ფრაქცია ერთობა სამართლიანობისთვის წევრების კითხვებს უპასუხა. პეტრიაშვილის თქმით, ბიუჯეტში 162 მილიონი ლარი იქნება მობილიზებული. ამ თანხიდან 82 მილიონი ლარი საბიუჯეტო სახსრებია, ხოლო 80 მილიონი დონორების დაფინანსება. დღესვე ფინანსთა მინისტრის მოადგილე ფრაქცია ქრისტიან დემოკრატებს შეხვდება თემას. ჩემი კოლეგა თორნიკე კვერენჩხელაძე განაგრძობს პირდაპირ ეთერში. თორნიკე, მოგესალმებით. რა შენიშვნები აქვს დეპუტატებს ბიუჯეტში შესთან ცვლილებებთან დაკავშირებით? რა განცხადებებს აკეთებენ ისინი? სად დაიხარჯა 60 მილიონი სარეზერვო ფონდიდან? ეს შეკითხვა დაუსვა ფრაქცია ერთობა სამართლიანობისთვის წევრებმა ფინანსთა მინისტრის მოადგილეს. რაზეც ფინანსთა მინისტრის მოადგილეს პაპუნა პეტრიაშვილს პასუხი არ ჰქონდა და ის ამბობს, რომ კონკრეტულად თუ სად დაიხარჯა 60 მილიონი ლარი, ამის შესახებ ის აუცილებლად გააკეთებს განცხადებას, ოღონდ მოგვიანებით და ის პარლამენტის წინაშე წარდგება მოხსენებით, ოღონდ კვარტლის ბოლოს. კონკრეტული შეკითხვები ჰქონდა და ფრაქციის წევრებს და მათ აინტერესებს, თუ რამდენია გამოყოფილი დაზარალებულებისთვის სტიქი დაზარალებულებისთვის და როგორ გადანაწილდება ეს თანხები. ასევე კონკრეტული შეკითხვა ჰქონდათ ახალ ფონდთან დაკავშირებით, ეს ფონდი იქნება მუდმივი თუ მხოლოდ უბრალოდ ერთი წლით იქნება ამ სტიქი დაზარალებულთა დასახმარებლად. საქმე ეხება 50 მილიონიან ფონდს, რომელიც პარალელურად უნდა შეიქმნას და ის მოხმარდება სტიქი დაზარალებულებს. როგორც მინისტრის მოადგილემ განმარტა, ის არის მხოლოდ ერთწლიანი ფონდი და ის კონკრეტ ულად ამ შემთხვევისთვის მოხმარდება. ამ შემთხვევას მოხმარდება. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ფრაქციის წევრების კომენტარები. ველოდებით ფინანსთა სამინისტროსგან და მთავრობისგან ინფორმაციას, სად დახარჯეს სარეზერვო ფონდში შენახული 60 მილიონი, რომელიც იყო შენახული შავი დღისთვის. მიბარებული ქონდა მთავრობას იმის, რომ ასეთი გაჭირვების ჟამს ხალხისთვის მოგეხმარა და აღმოჩნდა, რომ დახარჯული აქვს პრეზიდენტის სხვადასხვა კონცერტებზე, დროსტარებაზე, მოგზაურობაზე და ტაშფანდურზე. ველოდებით ხვალამდე ჩვენ ამ ინფორმაციას. თურმე 80 მილიონი აკუმულირებულია უკვე ეროვნული ბანკის შესაბამის ანგარიშზე. დაახლოებით 10 თვის უკან ეს აღიარა ბატონმა მინისტრის პირველმა მოადგილემ, ბატონმა პეტრიაშვილმა, და პირდაპირ თქვა, რომ დიახ, ეს სასესხო ხელშეკრულების შედეგია, რომელიც ჩვენ გავაფორმეთ ჯერ კიდევ დაახლოებით გასული წლის შემოდგომაზე. ამიტომ ცურვობს საქართველოს ხელისუფლება, როცა ამბობს, რომ დონორების თანხებიც იქნება მოზიდულიო. დღესვე შეხვედრა გამართა ფრაქცია ქრისტიან დემოკრატებთან მინისტრის მოადგილემ. ქრისტიან დემოკრატებს კონკრეტული შენიშვნები ჰქონდათ. ისინი მოითხოვენ, რომ არამარტო კახეთის სტიქიის დროს დაზარალებულება მიიღონ კომპენსაციები, არამედ საქართველოში სხვა სტიქიური უბედურებების დროს დაზარალებულება ამ პერიოდის განმავლობაში მიიღონ კომპენსაციები ხელისუფლებისგან. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ ქრისტიან დემოკრატების კომენტარი. ამ ცვლილებების განხორციელება ბიუჯეტში სასწრაფოა, რადგანაც იგი ძირითადად მოიცავს სტიქიის შედეგების ლიკვიდაციისათვის აუცილებელი ოპერატიული ღონისძიებების დაფინანსების ნუსხას, რაც პირველ რიგში გულისხმობს კომუნიკაციების აღდგენას კახეთში და არა მხოლოდ კახეთში, არამედ სამცხე-ჯავახეთში. ბიუჯეტში თანხები აკუმულირდება არამარტო 19 ივლისის მომხდარი სტიქიის შედეგების ლიკვიდაციისთვის, არამედ თანხები გამოიყოფა დაზარალებული რეგიონების შემდგომი განვითარებისთვის. მინდა ხასმით აღნიშნოთ, რომ ბიუჯეტში გამოყოფილი ასიგნები არის სრულად ადეკვატური იმისა, რაც დღეს ჩვენ გვაქვს სიტუაცია, და ბიუჯეტს გააჩნია სახელმწიფო ბიუჯეტს გააჩნია ყველანაირი რესურსი და ყველანაირი საშუალება, რომ დააფინანსოს ყველა ეს ღონისძიება, რომელიც უკავშირდება სტიქიის შედეგების ლიკვიდაციას. დღესვე 5 საათზე საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომა გამართება, სადაც უფრო დაწვრილებით განიხილავენ თუ რა კომპენსაციებს და რა რაოდენობით მიიღებენ კომპენსაციებს კახეთის სტიქიის დროს დაზარალებულები. შეგახსენებთ, რომ ხელისუფლებას გეგმაში აქვს, რომ სულ გამოყოს 162.3 მილიონი ლარი, რათა კახეთის სტიქიით დაზარალებულებმა მიიღონ კომპენსაციები, გადაიხუროს სახლები და ასე შემდეგ. შეგახსენებთ, რომ 25 ივლისს ცვლილებას სახელმწიფო მიმდინარე ბიუჯეტში დაამტკიცებს პარლამენტი.
დიდი მადლობა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში თორნიკე კვერენჩხილაძე საუბრობდა. კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთა ხელისუფლებას სარეზერვო ფონდებიდან თანხების არამიზნობრივ გახარჯვაში ადანაშაულებს. ორასამდე მოზარდმა საპროტესტო აქცია პარლამენტის წინ გამართა ახალგაზრდული ფრთის ერთ-ერთი ლიდერის განცხადებით. ყველა ახალგაზრდა ვალდებულია ამ პრობლემით დაინტერესდეს. აქციის მონაწილეები მთავრობას ერთადერთი კითხვით მიმართავენ, რატომ ვერ ეხმარება სახელმწიფო სტიქიით დაზარალებულ ოჯახებს. კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთა ახლოს მომავალში კახეთში ჩასვლას და ადგილობრივებისთვის ფიზიკური დახმარების გაწევასაც გეგმავს. აპირებენ გააკეთონ მესამე სარეზერვო ფონდი, რაც თვით რომ არ შეიძლება ამის გაკეთება, რადგან ის 100 მილიონი საკმარისი არის ჩვენი აზრით და სწორედ იმას ვაპროტესტებთ, რომ ეს თანხები როგორ გაიხარჯა და სად რა წავიდა, ეს ყველაფერი არის გაუმჭვირვალე და საზოგადოება ამის შესახებ არ იცის არაფერი. თვით რომ აბსოლუტურად უკანონოდ არის დახარჯული ეს ფული, არავინ არ იცის სად წავიდა ეს ფული, ყველაფერი გამოიყენეს აბსოლუტურად პირადი ინტერესებისთვის და ჩვენ ამისთვის ვართ აქ, რომ ეს ყველაფერი გავაპროტესტოთ და ხალხს დავანახოთ. რომ ეს ყველაფერი ხდება უკანონოდ. გამჭვირვალე გახდეს რა, რისთვის და რამდენი იხარჯება ეს ფული, რეალურად უნდა იხარჯებოდეს სტიქი დაზარალებული ადამიანებისთვის, რეალურად უნდა იხარჯებოდეს საქართველოს მოსახლეობისთვის და არ უნდა იხარჯებოდეს ერთი ადამიანის ავანტოფური იდეების და განცდების და სურვილების დასაკმაყოფილებლად. კახეთში სტიქი დაზარალებულთათვის საკომპენსაციო თანხების დარიგება 1 აგვისტოდან დაიწყება და 15 აგვისტოსთვის დასრულდება. ამის შესახებ განცხადება პრეზიდენტის ადმინისტრაციაში გამართულ ბრიფინგზე პრეზიდენტის პრესსპიკერმა მანონა მანჯგალაძემ გააკეთა. როგორც მანჯგალაძემ აღნიშნა, ამისთვის ბიუჯეტში ცვლილებით 160 მილიონი ლარის მობილიზება გადანაწილება მოხერხდა. პრეზიდენტის პრესსპიკერის ინფორმაციით 50 მილიონი ლარი დაფინანსდება სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო გადაუდებელი სამუშაოები, მათ შორის დაზიანებული სახლების აღდგენა. ბიუჯეტო ცვლილებებით გათვალისწინებულია 160 მილიონი ლარის მობილიზება გადანაწილება. ბიუჯეტში პრაქტიკულად ახალი პროგრამა შეიქმნა, ეს არის სტიქიის შედეგების ლიკვიდაცია. 50 მილიონი ლარი დაფინანსდება სტიქიის შედეგების სალიკვიდაციოდ განხორციელებული გადაუდებელი ღონისძიებები. დაახლოებით 3000 სახლი არის დაზიანებული მარტო კახეთის რეგიონში და შეიძლება ითქვას, რომ დღის მონაცემებით სახლების 80%-ზე მიმდინარეობს არეაბილიტაციო სამუშაოები. კახეთში სტიქი დაზარალებული სოფლების დიდ ნაწილს კი ელექტროენერგია, წყალი და გაზი ამ დრომდე არ მიეწოდება. მოსახლეობა, რომელსაც მოსავალი თითქმის სრულად გაუნადგურდა, უკვე შიმშილის საფრთხეზე საუბრობს. თელავისა და გურჯაანის რაიონებში მიმდინარეობს დაზიანებული შენობების რეაბილიტაციის სამუშაოები. თელავში სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო სამუშაოების შესრულებისას 24 წლის გიორგი გოგილაშვილი დაშავდა, რომელიც ეგრეთ წოდებული სოლიდარობის ჯგუფის წევრია. ახალგაზრდას ხედა ეცა იგი გურჯაანის სამედიცინო ცენტრშია მოთავსებული. ექიმების თქმით, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. დახმარება დაარიგეს. მე შოკი, ფქვილი, უშუალო ყველაფერი. ჩემ ხელისუფლებებმა წამარიციან. არ მომწონს. არ მისცეს. როგორ არა ვარ ჩემშილის უყარდა, ვინ რას მოგვიტანს შვილო? არაფერი არ არის. არაფერი, რა ჭამოს ხალხს? ნახევრად კი არა, მეტად. სტუმშივრები ვართ, რა უნდა ითქვას. ძალიან გვიჭირს. ყველა. ვერა ვერ იტყვით, რომ გაჭირ, ყველა გაჭირებულია. დახმარება საკმარისი არ არის, ეს არის მინიმალური თანხა ელემენტარული საარსებო. თელავში პრემიერ-მინისტრმა ვანომერობიშვილმა კახეთში სტიქიის შედეგების ლიკვიდაციით შექმნილი საგანგებო შტაბის მორიგის ხდომა გამართა. პრემიერ-მინისტრმა შტაბის წევრებისგან მოისმინა ანგარიში სტიქიის შედეგების ლიკვიდაციით განხორციელებული ღონისძიებების და კერძოდ დაზარალებულების დახმარების 6 პუნქტიანი გეგმის შესრულების შესახებ. პრემიერ-მინისტრმა ვანომერობიშვილმა ყველა იმ დაზარალებულ ოჯახს და სტუდენტს მოუწოდა, რომლებიც ვერ მოხვდნენ. აღნიშნულ სიებში შეცდომის გამოსწორების მიზნით ადგილობრივ გამგეობებს მიმართა. ჩანდაცვა მინისტრომ ყველა რაიონში დაზიანებული სახლების 80%-ზე უკვე შესრულები ვარ. თელავის ქალაქ თელავში დაახლოებით 7 სახლების უკვე მუშაობა, ასევე მის რაიონებში, მაგალითად ლაბოდეხის რაიონში 159 დაზიანებული სახლიდან 94 უკვე დასრულებულია, 100-ზე მიმდინარეობს მუშაობა და ფაქტობრივად ძალიან მცირე ნაწილი გვჭირდება. გურჯაანის რაიონში 600 დაზიანებული სახლიდან უკვე დაახლოებით 100 სახლი დამთავრებულია და 200 სახლზე მიდის ინტენსიური მუშაობა. ასევე ყვარელში 100 დაზიანებული სახლიდან 60 სახლი დაზიანებულია, 20-ზე მიდის მუშაობა და რჩება ძალიან უმნიშვნელო რაოდენობა. სურსათის დარიგებასთან დაკავშირებით, იქნებ გითხრათ მოკლედ, რამდენი დარიგი და რამდენი დარჩა და როგორ მიმდინარეობს ეს? კომპიუტერით პროექტის ყველა სახე ფაქტობრივად კახეთში შემოდანილია და მიმდინარეობს ინტენსიური დარიგება. ქალაქ თელავის მოსახლეობისთვის 80% უკვე არსებულია. თელავის სოფლების და დანარჩენი სამ მუნიციპალიტეტის 60%
უკვე მიღებული არ დახმარება და 4 დღის განმავლობაში დიანეთ იქნება აჩვისებული და დაზარალებული მოსახლეობის ყველა სახელმწიფო. მე მინდა გამგებლებს და რწმუნებულებს მივცე 10 დღის ვადა რომ დავასრულოთ 10 დღეში დაზარალებულების რეგისტრაცია. ვინმე ექცევა პირველ კატეგორიაში, მეორე კატეგორიაში, მესამე კატეგორიაში. 10 დღი ვადის ამოწურის შემდეგ ვთქვით რომ სიები გადავცეთ ჯანდაცვის სამინისტროს. ჯანდაცვის მინისტრომ უმოკლეს ვადაში ბანკის მეშვეობით დაიწყოს ფულადი კომპენსაციების დარიგება და პრაქტიკულად ერთ კვირაში უნდა დასრულდეს. რაც შეეხება კრედიტები უკვე გადავადებულია და თუ ვინმე ასე ვთქვათ, შეექმნა გარკვეული პრობლემები, რომელიმე დაზარალებულს, ვისაც პრობლემები აქვს კრედიტის გადავადებასთან დაკავშირებით, გთხოვთ მიმართონ ცნობებს, გამგებლებს და ჩვენ ამ პრობლემას აუცილებლად გადავუწყვეტავთ. 1 სექტემბრამდე დავასრულოთ იმ სტუდენტების რეგისტრაცია, ვისაც არ აქვს სახელმწიფო გრანტები და ვისაც პრობლემა აქვს ფულის გადახდის. პრემიერ-მინისტრმა დღესვე მაცივარ საწყობია ისფერ თბილისი მოინახულა. ქართული ინვესტიციები და არსებული მაცივარი ახლა იწყებს ფუნქციონირებას. საწარმოში მხოლოდ ქართულ პროდუქციას, ხილს, ბოსტნეულსა და ხორცს შეინახავენ, რათა სამომავლოდ მოხდეს საექსპორტო ბაზარზე გადანა. პრემიერმა აღნიშნა, რომ მაცივარი ქართველი გლეხებისთვისაც მომგებიანი იქნება გამომდინარე იქიდან, რომ იმპორტული პროდუქციის ნაცვლად, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე გარეთაც მოხდება ქართული პროდუქციის გაყიდვა. პროდუქციის შენახვა დაახლოებით 1 წლით იქნება შესაძლებელი, ჯერჯერობით აისფერ თბილისში დასაქმებულია 30 სპეციალისტი. ყოველ დირექციის მიერ სექტემბრიდან, როდესაც საწარმო სრული დატვირთვი დაიწყოს მუშაობას, გაცილებით მეტი ადამიანი დასაქმდება. შეშემოგვა უცხოური პროდუქცია და აქედან მოგებას შემოსავალს ვეგებს ქართული გლეხი და ჩვენ ვაფინანსებთ იმპორტს. ამიტომ ჩვენ უკვე რამოდენიმე წელი დავიწყეთ და ეს არის მაგალითი ეს მაცივარი, რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ასეთი შესანახი მეურნეობები. რაც მოვასწორეთ, ატამი შემოვიტანეთ. კიდე იქნოს ისი შემდეგ ნახავთ, ის საშუალება იქნება და იმას შემოვიტანთ. შემდეგ ერთვეში უკვე იწყება შიდა ქართლში ატმის სეზონი და შემდეგ რა თქმა უნდა განმარტოვეთ შიდა ქართლზე. სახელმწიფო აუდიტის ხელმძღვანელის თანამდებობა კი ისევ ვაკანტურია. ლევან ბეჟაშვილის შემცვლელი პარლამენტის თავმჯდომარის წარდგინებით დეპუტატებმა უნდა დაამტკიცონ. სავარაუდოდ ეს ხვალინდელ რიგარეშე სესიაზე მოხდება. მანამდე კი კულუარებში უკვე საუბრობენ, რომ შესაძლოა სახელმწიფო აუდიტის თავმჯდომარედ პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ვაშა თაოდია დანიშნონ. განიხილება კიდევ ერთი კანდიდატურა გიორგი ლაცაბიძე, რომელიც ბეჟაშვილის მოადგილე იყო და დღემდე ამ პოსტს იკავებს. მანამდე კი ლაცაბიძე გენერალური პროკურორის პირველი მოადგილე და პროკურორის საგამძიებო ნაწილის უფროსი იყო. ასევე ცნობილია, რომ საპარლამენტო უმცირესობა კენჭისყრაზე არცერთ კანდიდატს მხარს არ დაუჭერს. თამთა სანიკიძე განაგზობს თემას პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან. თამთა გისმენთ. დიახ, პარლამენტში ამ დრომდე არ შემოსულა ლევან ბეჟაშვილის შემცვლელის კანდიდატურა. შეიძლება ეს მოხდეს დღის ბოლომდეც, რადგან სწორედ ხვალ არის დანიშნული რიგარეშე სესია, სადაც სავარაუდოდ სახელმწიფო აუდიტის ახალი ხელმძღვანელის კანდიდატურასაც უყრიან კენჭს, თუმცა ეს ინფორმაცია ჯერ დადასტურებული არ არის. ამ დრომდე ჩვენ მხოლოდ ისევ არაოფიციალური ინფორმაცია გვაქვს, რომლის მიხედვით კულუარებში განიხილება ორი კანდიდატურა: ლაშა თორდია, პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ხელმძღვანელი, რომელიც სხვადასხვა დილიდან არ გამოჩენილა საკანონმდებლო ორგანოში და ის არც სატელეფონო ზარ არ პასუხობს, და მეორე კანდიდატურა, ეს არის გიორგი ლაცაბიძე, სახელმწიფო აუდიტის ხელმძღვანელის მოადგილე. ის 2008 წელს მივიდა კონტროლის პალატაში, მანამდე იყო გენერალური პროკურორის მოადგილე და ასევე პროკურატურის საგამოძიებო ნაწილის ხელმძღვანელი. თავად ეს კანდიდატურები ჯერ კომენტარებს არ აკეთებენ, ბუნებრივია, თუმცა აგრეთვე მართველი გუნდიც დღეს ჩვენ გვქონდა საშუალება, რომ ჩაგვეწერა პარლამენტის საბიუჯეტო კომიტეტის ხელმძღვანელი, რომელიც მხოლოდ ზოგადი განცხადებით შემოიფარგლა და ინფორმაცია იმის შესახებ რეალურად განი ხელება თუ არა მართლაც ეს ორი კანდიდატურა ბეჟაშვილის შემცვლელის პოსტზე, მან არც დაადასტურა და არც უარყო. დღეს მელიქიშვილმა მხოლოდ ის საკანონმდებლო პროცედურები განმარტა, რომლის მიხედვითაც პარლამენტის თავმჯდომარემ ბეჟაშვილის შემცვლელი უნდა წარადგინოს. აღნიშნული პროცედურა რეგულირდება უშუალოდ კანონით, რეგულირდება რეგლამენტით და აღნიშნული კანდიდატურის, ასე ვთქვათ, აი თანამდებობაზე, გენერალური აუდიტორის თანამდებობაზე კანდიდატურის წარმოდგენის პრეროგატივა აქვს უშუალოდ პარლამენტის თავმჯდომარეს.
თავად საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები უკვე ამბობენ, რომ თუ ხვალინდელ რიგარეშის სესიაზე მართლაც ამ ორი კანდიდატურიდან ერთ-ერთ წარადგენენ, ან თორდეას, ან გიორგი ლაცაბიძეს, ისინი არცერთ კანდიდატურას არ დაუჭერენ მხარს, რადგან მათთვის არცერთი ფიგურა არ არის მისაღები. საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლები განსაკუთრებულ აქცენტს აკეთებენ სწორედ გიორგი ლაცაბიძეზე და ამბობენ, რომ თუ ლაცაბიძე იქნება დაყენებული კანდიდატურად, ეს კიდევ უფრო მიუღებელი იქნება მათთვის. ამ შემთხვევაში ისინი იხსენებენ იმ წლებს, რომელიც პროკურატურაში გაატარა ლაცაბიძემ და ასევე იშველიებენ ნათია მოგელაძის მაგალითს და ფიქრობენ, რომ იგივე მოგელაძის ფაქტიდან გამომდინარე, რომელიც სწორედ პროკურატურიდან მივიდა ფინანსური მონიტორინგის სამსახურში, უფრო მეტი ალბათობით საპარლამენტო ოპოზიციის ვარაუდით სწორედ გიორგი ლაცაბიძე იქნება დასახელებული პარლამენტის თავმჯდომარის მიერ ლევან ბეჟაშვილის შემცვლად. და კიდევ ერთი, ქრისტიან დემოკრატები ცალკე საკუთარი ინიციატივით გამოდიან და ამ შემთხვევაში ისინი საკუთარ შეთავაზებას უკეთებენ ხელისუფლებას, საკუთარ კანდიდატურას თავაზობენ. ეს არის თინა ბოკუჩავა, რომელიც დღესაც სახელმწიფო აუდიტში მუშაობს, ის ლევან ბეჟაშვილის მოადგილე იყო. ჩვენ ვრჩები ჩვენს პრინციპულ პოზიციაზე, რომ საქართველო უნდა გაიზიაროს აღმოსავლეთ ევროპის რამდენიმე ქვეყნის მიერ უკვე წლების განმავლობაში აპრობირებული გამოცდილება, როდესაც ოპოზიციის მიერ წარდგენილი კანდიდატურის განხილვა და მხარდაჭერა ხდება ხოლმე საპარლამენტო უმრავლესობის მიერ პარლამენტში აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელ თანამდებობას. კარგი, ეს ვთქვათ, გამოცდილების მქონე ადამიანები, მაგალითად იგივე ქალბატონი ბოკუჩავა, რომელიც სულ ახალი დანიშნული არის აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილის თანამდებობას. სავარაუდოდ მხოლოდ ამ ორ კანდიდატურის შორის შეაჩერებს თავის ყურადღებას საქართველოს პარლამენტი. ეცეთ, ეს საქართველოს პარლამენტის პრეროგატივა არის, არა პრეზიდენტის. ამიტომ ვფიქრობ, შეიძლება ეს ხვალ რიგარეშის ფორმაზეც მოხდეს. თუ სახელმწიფო კულუარებში ამ კანდიდატზე ვერ შეთანხმდნენ, მაშინ სავარაუდოდ მოწვეული იქნება კიდევ ერთი რიგარეშე სხდომა და იქ გადაწყდება კონტროლის პალატის მომავალი თავმჯდომარის ბედი. მიუხედავად იმისა, რომ ბატონ ლაშას საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს იმ კუთხით, რომ თქვათ, მენეჯერული ფუნქციები შეითავსოს, მე მაინც მგონია, რომ ხელისუფლება ამ შემთხვევაში აქცენტს უფრო პროკურატურის არსულის მქონე ლაცაბიძეზე დააყენებს, იმიტომ რომ სწორედ ლაცაბიძე გახდათ მთავარი პროკურორის, მაშინდელი გენერალური პროკურორის პირველი მოადგილე. თუ დღის ბოლომდე შემოვა ლევან ბეჟაშვილის შემცვლელის კანდიდატურა, მაშინ უკვე ახვალმას რიგარეშის სესიაზე უყრიან კეჭს და ხვალვე დაამტკიცებენ ახალ კანდიდატურას. მაგრამ თუ ეს ვერ მოხერხდება დღის ბოლომდე და ვერ შეთანხმდებიან ბეჟაშვილის შემცვლელის კანდიდატურაზე, ამ შემთხვევაში დეპუტატებს კიდევ ერთ რიგარეშის სესიაზე მოუწევთ შეკრება, თუმცა როდის დაინიშნება ეს სესია ჯერ უცნობია. დიდი მადლობა პარლამენტიდან თამთა სანიგიძე საუბრობდა. განუგზავნოთ გამოშვებას გორის საფეხბურთო კლუბ დილის დირექტორის შემდეგ დანიაში მომხდარ ინციდენტს კლუბის პრესატაშეც გამოეხმაურა. სურაბ კარტოზიას თქმით, გაუგებარია თუ რატომ ვრცელდება ქართული დელეგაციის დანიაში ყოფნასთან დაკავშირებით დეზინფორმაცია. კარტოზია მამით შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის მიერ გავრცელებული ინფორმაცია უარყო, რომ გორის დილასა და დანიურ ორხუს შორის შეხვედრის გასამართად ჩასული დელეგაციის წევრებმა იქურდეს, მოგვიანებით კი ისინი პოლიციამ დააკავა და დააჯარიმა. ასევე ქართლიჯის ინფორმაციით დილას დელეგაცია სამშობლოში სრული შემადგენლობით არ ჩამოსულა, ერთ-ერთი პირი ფარულად ჩეხეთში გადავიდა და იქ დარჩა. ვინ არის ეს გიორგი? არ ვიცი უბრალოდ, რა გვარები წერია, იცით რა არის? ხა მთლიანად ორიენტირებულები ვართ, ვეგონი გასაგებია ამ თამაშთან დაკავშირებით. უამრავი სამუშაო გვაქვს გაკეთებული. ხა ამას როდესაც წერენ, უბრალოდ ეს უბრალოდ უარყოფითაც მოქმედებს. რა ჩეხეთში, რომელ ჩეხეთში ლაპარაკი, არ ვიცი არაფერი. რო ჩვენ მე ვიყავი გულთან ერთად, გული გამოფრინდა თამაშის დღეს. წამოვედით ჩვენ თამაში ვითამაშეთ და თამაშის დღეს წამოვედით. გორის დილას გარშემო კიდევ ერთი სკანდალი ამჯერად გერმანულ პრესაში. გამოცემა ფოკუსის ცნობით 14 ივლისს დილასა და ერფუტის როტვაის შორის თამაშის ბოლოს გერმანელმა ფეხბურთელებმა ქართველი მეტოქეების მხრიდან უხეშობისა და ჩხუბის შემდეგ სათამაშო მოედანი დატოვეს. ასეთი რამჯერ არ გამომიცდია, ამბობს გამოცემასთან ერფუტის ერთ-ერთი მწვრთნელი რუდი ცედი. თავიდანვე ძალიან უხეშად ნებადართული სხვარზე თამაშობდნენ და შემდეგ ნამდვილ შეტევაზეც გადმოვიდნენ. კარგად მოვიქეცით სათამაშო მოედანი, რომ დავტოვეთ გერმანელი მწვრთნელისგან განსხვავებით საპირისპირო სამბობენ ქართულ კლუბში. გორის დილა უხეშობაში გერმანელ მოწინააღმდეგეებს ადანაშაულებს და ამტკიცებს, რომ ფეხბურთელების არასპორტულ საქციელს მსაჯის მიკერძოებას დაემატა, შედეგად კი დილამ მოედანი დატოვა. კლუბის პრესატაშემ კომენტარი ამ საკითხზეც გააკეთა. წინააღმდეგი გუნდის უხეშობიდან გამომდინარე და რაღაცა ძალიან ცუდი მსაჯობიდან გამომდინარე, უბრალოდ შეუძლებელი იყო, რომ დაეგრძელებინა გუნდს თამაში და დატოვა მოედანი, რა შეთანხმებით ეხლა
ხუთის ხელმძღვანელობასთან და ასე შემდეგ, იმიტომ რომ აზრი არ ჰქონდა, ხუთ დღეში თამაში ჰქონდა და იქ ტრავმების ალბათობა იყო ძალიან დიდი და შესაბამისად გამოვიდა გუნდმა დატოვას შეხვედრა. მედია საშუალებები ხელისუფლებას ტელეკომპანია მაესტროსთან დაკავშირებით პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღებისგან მოუწოდებენ. ჟურნალისტების განცხადებით პრობლემას, რომელიც მაესტროს ირგვლივ არის შექმნილი, ხელისუფლების მხრიდან დაუყოვნებლივ გადაწყვეტაში ვიდება. ტელეკომპანია მაესტროს გენერალური დირექტორის ილია კიკაბიძის განცხადებით გუშინ საზღვარზე მაესტროს კუთვნილი ტექნიკა ისევ დააყარეს. საერთო ჯამში კი დაღადაღების გამო ტელეკომპანიის ზარალი $900,000 აღწევს. ხოლო მედიის წარმომადგენლები პარლამენტთან აქციას გეგმავენ, სადაც მაესტროს კუთვნილი სატელიტურ თეფშებზე ყადაღის მოხსნასა და ქონების საკუთრისთვის გადაცემას მოითხოვენ. ვფიქრობთ, რომ ძალიან სერიოზული, ასე თქვა, ხორციელების რესურსი არსებობს და ჩვენ სამწუხაროდ პროკურატურა აგრძელებს თავის მოქმედებებს, მე ვიტყოდი უგუნურ მოქმედებებს, მათ კვლავ დააყადაღეს, ეს სულ ახლახანს მოხდა, დააყადაღეს ასევე 15,000-მდე ტექნიკური საშუალება, რომელიც ჩამოდიოდა მაესტროსათვის. ჩვენ თვლით, რომ ეს არის აღმაშფოთებელი ფაქტი და ისინი კვლავ თავის, ასე ვთქვათ, დინებას მიყვებიან. ეს არ არის მხოლოდ მაესტროს, ასე ვთქვათ, შელახული უფლება, ეს არის თითოეული მოქალაქის შელახული უფლება, რომ მიიღოს ინფორმაცია, ალტერნატიული ინფორმაცია, ის ინფორმაცია, რომელიც მას აინტერესებს და კონდეს ამ ინფორმაციის მიღების საშუალება, განსაკუთრებით წინასაარჩევნო პერიოდში. მაესტროსთან დაკავშირებული კამპანიის შესახებ მეცხრე არხის კითხვებს ამ კამპანიის ერთ-ერთი ორგანიზატორი და გაზეთ რეზონანსის რედაქტორი ლაშა ტუღუში უპასუხებს. ბატონო ლაშა, მოგესალმებით. თქვენ მოუწოდებთ ხელისუფლებას, რომ მიიღოს პოლიტიკური გადაწყვეტილება მაესტროსთან მიმართებაში. თვლით თუ არა, რომ თავის დროზე, როდესაც დაყადაღდა მაესტროს სატელიტური თეფშები, ეს უკვე იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება? ან რა მოტივით მოახდინეს თეფშების, სატელიტური თეფშების დაყადაღება თავის დროზე? მოგესალმებით. მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩემი აზრით დაარღვიეს მათ კანონები და ჩამოართვეს მაესტროს აბსოლუტურად უკანონოდ, ვიმეორებ, ჩამოართვეს მაესტროს მისი კუთვნილი ქონება. სამართლებრივი თვალსაზრისით ეს იყო არასწორი გადაწყვეტილება, კანონდარღვევა. პოლიტიკური თვალსაზრისითაც ეს იყო არასწორი გადაწყვეტილება. Ну, ცხადია, ხა ასეთ გადაწყვეტილებას როცა იღებენ, ამის უკან ბუნებრივია დგას პოლიტიკური ინტერესები და სწორედ პოლიტიკურმა ინტერესმა აკარნახებინა მათ დასულიყვნენ ამ კანონდარღვევაზე სამწუხაროდ. ამიტომაც ჩვენ ვამბობთ, რომ უნდა აღდგეს სამართლიანობა და სამართლიანობის აღდგენა შემთხვევაში უბრალოდ ერთადერთი გამოსავალი აქვს, სხვა გამოსავალი არ არის. უნდა დაუბრუნონ კუთვნილი ქონება მაესტროს, მოხსნან ყადაღა, ეს უნდა გააკეთოს პროკურატურამ. ცადე პირველ რიგში მან უნდა გადადგას ეს ნაბიჯი და რაც შეიძლება სწრაფად, იმიტომ რომ ყოველი დღე არის გაგრძელება იმ კანონდარღვევის, იმ პოლიტიკური შეცდომისა, რომელიც მათ დაუშვეს მაესტროსთან მიმართებაში. ბატონო ლაშა, არსებული ვითარებიდან და წარსული გამოცდილებიდან გამომდინარე, რა მოლოდინი გაქვთ? ექნება თუ არა შედეგი, კონკრეტული შედეგი თქვენს მოწოდებებს? ეცით რა, ჩვენ ვართ მართლები და ჩვენ ვიცავთ ჩვენს ინტერესებსაც, მედიის ინტერესებსაც, ვიცავთ საზოგადოების ინტერესებსაც ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს თეფშები იყო განკუთვნილი ხალხისთვის, რომელსაც ჭირდება ინფორმაცია, ხო? ჩვენ ფიქრობთ, რომ აი ხო ხედავთ, რამდენად ერთიანია მედია ამ საკითხში. მე ვიცი საზოგადოებრივი ორგანიზაციების შეხედულებები და ეს თითიდღე გაიზრდება პროტესტი. მე ვიცი რიგითი მოქალაქეების, უამრავი რიგითი მოქალაქის დამოკიდებულება ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენ დავიწყებთ შეხვედრებს უცხოელებთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან, საელჩოებთან. მე დარწმუნებული ვარ, ისინი აუცილებლად გაგებით შეხვდებიან ამ საკითხებს და აქედან გამომდინარე ფიქრობ, რომ ამ ბრძოლას ჩვენ მივიყვანთ ბოლომდე გამარჯვებით. იმიტომ რომ სხვა გზა აქ არ არსებობს. წარმოუდგენელია ასეთი კანონდარღვევა დარჩეს ესე და ამდენი, ასე ვთქვათ, ასეთი ძლიერი ინტერესი საზოგადოებრივი, მედიის ინტერესებით, ასე ვთქვათ, უგულებო ყოფილი იყოს. ხა მათ ეს გადაწყვეტილება მიიღეს, არ ვიცი, ხელგულზე მიიღეს თუ რაღაცა არაადეკვატური, ასე ვთქვათ,
პოზიციები ქონდათ, ხა ეს მე არ მაინტერესებს, მართალი გითხრათ, რომელ კაბინეტში საათ ვინ, რა ხასიათზე იყო, დილით გაიყვიძა 500-ზე თუ საღამოს იყო 500-ზე, ჩვენ ნაკლებად გვაინტერესებს, ჩვენ გვინდა რომ ყველაფერი იყოს ისე რა როგორც ეკადრება ნორმალურ ქვეყანას რა და ნორმალურ საზოგადოებას. მით უფრო ვითვალისწინებთ ასევე დიდ ინტერესს, რაც არის დაკავშირებული არჩევნებთან და მე ვფიქრობ, რომ ხალხს დღეს ჭირდება, აუცილებლად ჭირდება ალტერნატიული განსხვავებული ინფორმაცია იმისათვის, რომ ინფორმირებული არჩევანი გააკეთოს. ბანალაშა, კამპანიის ფარგლებში რა იქნება შემდეგი ნაბიჯი, ვთქვათ, საპროტესტო გამოსვლა თუ სამოქალაქო საზოგადოების უფრო აქტიური ჩართვა ამ პროცესებში? დიახე, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ გემეორებთ, ეს გავს ზვავს, იცით, ეხლა დაიძრა, წამოვიდა ეს ზვავი და რაც უფრო გავადრო, მით უფრო მეტი ძალა ექნება ამ მოძრაობას. ხა თქვენ თვითონაც ხედავთ ამას, ხო ხვალ გვაქვს მედიის აქცია, მედიის წარმომადგენლების, ასევე მე ვიცი, რომ სხვა ორგანიზაციებიც აპირებენ მიმართონ პროკურატურას, მიმართონ სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებს, წერენ ისინი ასე ვთქვათ იურიდიულ დასკვნებს და ძალიან სავალალო სურათია, იცით, იმიტომ რომ ეს ყველაფერი შემდეგ ქართულადაც, არამხოლოდ ქართულად, არამედ ინგლისურადაც დაიწერება და იქიდან ჩანს თუ რამდენი კანონი დაარღვია ხელისუფლებამ, იცით. ხლა ჩვენ რო ვიყოთ მარტო ამ თქვათ ერთი ტელევიზიან, ერთი გაზეთი, კი ბატონო, მაგრამ მე ვისაც ველაპარაკები, არის ერთი აზრი ყველგან. ყველა ამბობს, რომ დაირღვა ეს მუხლი, დაირღვა ეს მუხლი, დაირღვა ეს მუხლი, დაირღვა ეს მუხლი. აბსოლუტურად ყველას, ვისაც აქვს რაიმე კავშირი ამ სამართალთან, პრაქტიკულად ეხლა მე ვისაც ველაპარაკ, ყველას აქვს იდენტური მოსაზრებები და უხერხულია, იცით, ეს სახელმწიფოს მართლა ძალიან ცუდად ურტყამს ეს. ხელისუფლებას რო ურტყამს გასაგებია, მაგრამ სახელმწიფოსთვის ეს არის ქვეყნისთვის, ხალხისთვის, სადაც ცუდი, როდესაც პროკურატურა არღვევს აუშვათ კანონს და სასამართლო იღებს კანონს საწინააღმდეგო გადაწყვეტილებას. უბრალოდ როგორ გითხრათ, მით უმეტეს დღეს ახლა მთელი მსოფლიო უყურებს, ხო, ჩვენთან რა პროცესი მიმდინარეობს. ხა მე არ ვამბობ, რომ დედამიწა ახლა საქართველოსკენ არის, ასე ვქოთ, მომართული, მაგრამ ვისაც ეხება არჩევნებია, პოლიტიკური ვითარება საკმაოდ ისეთი მათვის არსებითი და საინტერესო, აი ამ ვითარებაში ბუნებრივია, ხო, ყველა ასე ვთქვათ მიკროსკოპის ქვეშ უყურებს ამ სიტუაციას და ხა მედიას როდესაც ასე უხეშად ექცევიან, ართმევენ, ხა სხვა ფაქტებზე არა მაქვს მელაპარაკი, უამრავი პრობლემაა, სხვა მსგავსი ხასიათის, მაგრამ ხა ეს არის, ნუ არ ვიცი, ხა წარმოუდგენელი, ხა დღეს ლაპარაკობდა ბატონი კიკაბიძე, რომ მათ უკვე მიადგა დაახლოებით 9 მილიონის ზარალი და ზიანი მიადგა თმათ, ხო, მათ ხომ იმუშავა, ხომ და რაღაცა აკეთონ და ხო არ შეიძლება ესე უხეშად ჩაერიოს სახელმწიფო და პირდაპირ დგამდეს ისეთ ნაბიჯებს, რაც დაანგრევს მედიას და გააკოტრებს და დააქცევს. ხო არ შეიძლება რა ესე ვიღაცის ასე ვთქვათ ოფოფებზე იყოს ასე ვთქვათ სიტუაცია, ხო? ჩვენ გვჭირდება სიმშვიდე, წყნარი ვითარება, კანონიერება და არანორმალური რაღაც გადაწყვეტილებები, რომელიც მიმართულია პირდაპირ შეიძლება თქვა სიტყვის თავისუფლების, გამოხატვის თავისუფლების, კანონიერების, დემოკრატიის, საზოგადოების, ქვეყნის, რა ვიცი, რამდენი შეიძლება, ხო, ღირებული, ასე ვთქვათ, ფრაზა, სიტყვა თქვა, ყველაფრის წინააღმდეგ არის ის, რაც გააკეთა აქამდე და სხვა შეოს ეხლა ხანს კიდევ ერთხელ გადადგა ნავიჯი, გუშინ კიდე 15000 საშუალება დააყადაღა პროკურატურა. ახლა როდემდე შეიძლება? ძალიან დიდი მადლობა. სიტუაციას უყურებთ. დიდი მადლობა მაყურებელს. კიდევ ერთხელ შევახსენებ, ტელეკომპანია მაესტროსთან დაკავშირებული კამპანიის ირგვლივ მეცხრე არქის შეკითხვებს რეზონანსის რედაქტორი ლაშა ტუღუში პასუხობდა. განაგზობთ გამოშვებას საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ორგანიზაციის პროგრამების დირექტორის ნინა ხატისკაცის სამსახურიდან გათავისუფლების შესახებ განცხადება გაავრცელა, სადაც ხატისკაცის დათხოვნის მიზნად ორგანიზაციულ შეუთანხმებლობას ასახელებს. ჩვენი გუნდის ერთობლივი ძალისხმევის დამსახურება ის მიღწევები და საზოგადოების ნდობა, რომელიც ორგანიზაციამ მოიპოვა. ამავე დროს ჩვენ გვაღალვებს ის განცხადებები, რომელმაც საფრთხე შეიძლება შეუქმნას ორგანიზაციის იმიჯს და საქმიან რეპუტაციას. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ გამოხმაურებოდი დღეს გაკეთებულ განცხადებებს და საჯაროდ გამოგვეხატა ჩვენი პოზიცია ორგანიზაციაში მიმდინარე შიდა პროცესებთან დაკავშირებით, წერია ორგანიზაციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში.
თავად ნინა ხატისკაცისთვის უცნობია სამსახურიდან გათავისუფლების მიზეზი, ამბობს, რომ რამდენიმე წლიანი მუშაობის მიუხედავად მას გაფრთხილებაც კი არასდროს მიუღია. ხატისკაცი სამსახურიდან გაშვების შემდეგ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროექტის ერთ-ერთმა წევრმა და კახეთის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელმა გელამ თივლიშვილმა პროექტი პროტესტის ნიშნად დატოვა. თივლიშვილი ამბობს, რომ მას ხატისკაცის გათავისუფლების შესახებ უფრო ადრე ჰქონდა ინფორმაცია და მის გასაშვებად ნიადაგი მზადდებოდა. Უფრო მეტიც, უბრალოდ ყველაზე უცნაური ის იყო, რომ რაღაც კონკრეტული რამდენიმე ძალიან ჩემთვის უმნიშვნელო საკითხი, რომელიც შეიძლება იყოს ყოველდღიურ სამუშაო, ვთქვათ, ვითარებაში განსახილველი საკითხები, ჩამოთვლილი იყო როგორც გათავისუფლების მიზეზი, თუმცა ამ საკითხებზე ზოგ მათგანზე ჩვენ საერთოდ არ გქონია არასდროს ლაპარაკი. ანუ რეალურად ჩემთან რაღაც კონკრეტულ საკითხებზე საუბრის დაწყება და დასრულება ჩემი გათავისუფლებით ერთ შეხვედრაზე მოხდა. მე არ მგონია, რომ ეს მოულოდნელი იყო, ჩვენ ყოველთვის ჰქონდა დისკუსიები სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში და მე მგონი მისთვის ეს ახალი არ იყო. ყველა ის მოსაზრება, რომელიც აქამდე ჰქონდა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს, ეს იყო შეთანხმებული ჩემთან, მენეჯმენტთან და ეს დამოკიდებულება არასოდეს არ შეიძლება. მე პირადად დაახლოებით 3 კვირის წინ მქონდა ინფორმაცია, რომ შესაძლებელია ნინა ხატისკაცი საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოდან გაეთავისუფლებინათ. ჩვენ მოკორესპონდენტმა მაშინ ამ საკითხზე მოამზადა მასალა, ოღონდ ჩვენ ცოტა სხვა პროფილით მოამზადეთ, რატომ აგვიანებდა ტრანსპერენსი ინტერნეშნალი ანგარიშის გამოქვეყნებას. მაშინ ნინა ხატისკაცმა უარყო და ასევე ორგანიზაციის ხელმძღვანელმა ეკაგეგაურმა უარყვეს, რომ იგეგმებოდა ნინა ხატისკაცს გათავისუფლება, მაგრამ როგორც ვფიქრობთ, არ ქონია მცდარი ინფორმაცია, იმიტომ რომ დღეს ნინა ხატისკაცი სამსახურიდან გაათავისუფლეს. ვერ გეტყვით ზუსტად ეს რასთან არის დაკავშირებული, მაგრამ მე მაქვს ჩემი მოსაზრებები, ჩემი შტაბის ცდილებები, რის გამოც უარი ვთქვი ამ პროექტში თანამშრომლობას. ახალი 15 საათზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში ქართული ოცნების წევრს გიორგი ნატროშვილს. გურჯაანის რაიონულმა სასამართლომ 30-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა. პროცესი ადვოკატებისა და ოჯახის წევრების გარეშე ჩატარდა, რადგან მათთვის პროცესის დრო უცნობი იყო. დაკავებულის მეუღლის განცხადებით, გიორგი ნატროშვილს ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის საფრთხეშია. შეგახსენებთ, პოლიციამ ქართული ოცნების წევრი გიორგი ნატროშვილი 22 ივლისს ხულიგნობის ბრალდებით დააკავა. საათი რა თქმა უნდა არ იყო ცნობილი ჩვენთვის, დილის 11 საათი დამეკავშირდით და მითხრეს, რომ 12-ის 15 წუთზე გამართებოდა სასამართლოს ხდომა. მე რა თქმა უნდა მაგ დროისთვის ჩამოვედი, მაგრამ უკვე დამთავრებული არისო მითხრეს სასამართლო პროცესიო. ადვოკატისთვისაც არ იყო ცნობილი სასამართლო რომ ეს საათზე ტარდებოდა. ესენი მე როგორც ვიცი ვალდებულები იყვნენ, ადვოკატს დალოდებოდნენ 3 საათის განმავლობაში, მაგრამ არავინ არ დალოდებია საერთოდ. ზუგდიდის რაიონულმა სასამართლომ რევას ხულორდავა 7 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. სენაკის საკრებულოს წევრს ირაკლი ალასანიას თანაპარტიელს მოსამართლე დავით კეკენაძემ ბრალი განზრახულობის მცდელობაში დასდო დაცვის მხარის შეფასებით. ხულორდავა პოლიტიკური პატიმარია და ის შემთხვევის ადგილას საერთოდ არ იმყოფებოდა. ხულორდავას ახლობლები დამნეშავედ ვინმე თემურ ლუტიძეს ასახელებენ, რომლის საკითხვასაც დაცვის მხარე 6 თვის განმავლობაში უშედეგოდ ითხოვდა. გაუნძიებელმა პროკურორმა სასამართლომ იცის, რომ რევას ხულორდავა არათუ დამნაშავე არ იყო და მისი ქცევის შეფასება საერთოდ იქ არ ყოფილა, მაგრამ იძულებული ხდებიან დაემორჩილონ ასეთ უსამართლო პოლიტიკურ ნებას და გამოიტანონ გაუმტყუნებელი განაჩენი და ადამიანს დააბრალონ კვლელობის მცდელობა. თემური ლუტიძე არის ეს ადამიანი სენაკში ცხოვრობს თბილისის ქუჩაზე, მე მისი მეზობლები მოვიდნენ ჩემთან და მითხეს, ოე მე ეს რა გავიგეთ, რომ თურმე ჩვენი მეზობლის გაკეთებული ყოფა ეს ადამიანი ხა იმალება რუსეთშია. ეს განაჩენი სწორედ უკავშირდება მის პოლიტიკურ საქმიანობას და არ არეალურად ჩადენილ აქტს, რომლის ჩამდენიც ასევე მთელმა სენაკმა იცის და რომელიც ნამდვილად არ არის რევას ხულორდავა და ესეც ცნობილია კარგად. მიუხედავად ამისა სასამართლომ მიიღო ეს გადაწყვეტილება ბუნებრივია პროკურატურის შარვით და მასთან შეთანხმებით. მედია ჯგუფს კი ახალი სამიზნე ყავს კახი კალაძე. ნაგრების ყოფილი კაპიტნისა და ქართული ოცნების წევრის სახლთან სამტრედიაში რამდენიმე საათის განმავლობაში მორიგეობენ. კალაძის სახლთან გამაგრებულ მედია ჯგუფის წევრებს კალაძის მეზობლებმა შეუტიეს. ინციდენტის დასრულების შემდეგ კომენტარი კახი კალაძემ გააკეთა და მედია ჯგუფის მოქმედებას პროვოკაცია უწოდა. პირადად დაგიკავშირდნენ თუ შენნებით მოხვედი? ბატონო კახი დაგიკავშირდა პირადად თუ ქართული ოცნებიდან ან ბატონ მურმანმა ან სხვა ლიდერებმა მოგწეს მითითება რომ უნდა მოსულიყავით? რა კომენტარს გააკეთე? ეს ოპერატორის კონსულტანტი და ჟურნალისტი ის.
უბრალოდ აინტერესებს მედიას. მათ დაგარიგეთ საკუთარი სახელი დაგვარი, ხომალდ არ ხავ, მარტო პრეს გარდა ამახევ ესე გითხრეს? ბატონო კანკალებს, თუ გეშინია საკუთარი საქმის კეთება დაანებე თავი და უაკეთებ ამას. რაც არ გამოგდის, არ უნდა გააკეთო, ეს ჩემი რჩევა. თუ გაითვალისწინებ, წაგადგებ. პოლიციის ყველაფერი არ უნდა გააკეთო. რამდენს გიხდიან? რამდენს გიხდიან კონკრეტული სიუჟეტების და გამოძახებების შესასრულებლად? სიამოვნებს ადამიანს, თქვენთან ლაბარაკი მიბრძანდით. იბრძანი არ არის. რამდენი ხანია ეს ხდება? ამიტომაც დაგვაწრიალეთ იმდენი საათი. ამარგენგა, თქვენთან საუბარი. ბატალე თანკაც მოვეფერო. ხადი ახლა. ამისანები უმრალო საქართველოს მერქმა კახი გამაძე რომ არის. დააგება ჟურნალისტად ნუხა. დააგმანებეთ თავი უბანი დაგვაწონეთ. ასე იყო, თქვენ შეგიძლიათ თაცისთან მოხდეთ კითხოთ, ეს იყო დაცვის კანონში ბიჭებო ეს რომ ფაქტურა გეზოში შემოვიდნენ კამერებით შესაძლებლად გარაავთ მე როდესაც აიფონის შესაძარე ხობიდან იღებდნენ ყველაფერს თუ რა ხდებოდა ვაჭარები ამის პირას არ ამის დაფორმა წერილი საკუთრება მაგრამ რას იძლევა ჩვენ ასე ქვეყანაში ცხოვრობთ სამართლობა ქვეყანაში მაგრამ ჟურნალისტებს შეეძლოთ ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი განყოფილების თანამშრომლები მათ ჟურნალისტები რო უწოდა ეს პრობლემა საერთოდ ქართული ოცნების რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატი ზვია ძიძიგური ქალაქის მე-12 მიკრორაიონის მოსახლეობა შეხვდა და მათი პრობლემები მოისმინა. როგორც რუსთაველებმა აღნიშნეს, ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა მათი ერთ-ერთი ძირითადი პრობლემაა. მათი ერთმით უმუშევრობის გამო სოციალური მდგომარეობა მძიმეა. ზვია ძიძიგურმა თავის მხრივ აღმრჩევლს კოალიციის საარჩევნო პროგრამა გააცნო და აღნიშნა, რომ რუსთავის სამრეწველო პოტენციალი მაქსიმალურად იქნება ათვისებული. აქ ისეთი შეხვედრები ტარდება რუსთავში ისეთი დონის ვაკეში და საბურთალოზე რო ჩატარდება. ანუ ინფორმირებულია ხალხი ძალიან კარგად. იმდენად აქტიურები არიან რუსთაველები, რომ ფიქრობ რო რუსთავი დაეხმარება მარნეულს ბოლნის გარდაბანს იმისათვის, რომ იქეთ არ მოხდეს არჩევნების გაყალბება. პოლიტიკურმა გაერთიანება თეთრებმა თავისუფალმა საქართველომ და ტრადიციონალისტმა კავშირმა კი საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით საგანგებო განცხადება გაარჩელეს. პოლიტიკურმა მოკავშირეებმა შეშფოთება გამოთქვეს საარჩევნო სიებში დარღვევებთან სხვადასხვა პარტიის მიმართ დაკისრებული ჯარიმებსა და მედია საშუალებების მუშაობასთან დაკავშირებით. თემო შაშიაშვილმა კახა კუკავამ და აკაკი ასათიანმა აღნიშნეს, რომ უნდობლობას უცხადებენ საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ ჩატარებულ კვლევებს, რომლებიც საქართველოს რეალურ სურათს არასახავს. მოკავშირეებმა სხვა ოპოზიციურ პარტიებს გაერთიანების განერთიანი მაჟორიტარული სიის შექმნისკენ და ერთი ოპოზიციური კანდიდატის წარდგენისკენ მოუწოდეს. შეუიარაღებელი თვალითაც აშკარად ჩანს, რომ მზადდება არჩევნების ტოტალური გაყალბება. არ გამოურიცხავთ იმასაც, რომ სადღაც ქვეყნის გარეთ უკვე დაწერილია არჩევნების შედეგები. ჩვენ სოლიდარული ვართ იმ პოლიტიკურ ძალებთან და ვდგევართ იმ ხალხთან, რომლებიც თვლიან, რომ ქვეყნის გადარჩენა სამართლიან კონკურენტულ და მშვიდობიან არჩევნებშია. ჩვენ მოუწოდებთ აბსოლუტურად ყველა ოპოზიციურ ძალას. თავი დავანებოთ ვიწრო პარტიკულარულ ინტერესებზე ზრუნვას და ყველას ვიწვევთ თანამშრომლობისათვის, კოორდინაციისათვის, რათა გადავარჩინოთ თავისუფალი არჩევნების შანსი საქართველოში. ახალმა მემარჯვენეებმა კი სამცხე-ჯავახეთში მაჟორიტარობის კანდიდატები დაასახელეს. პარტიის ლიდერის დავით გამყრელიძის განცხადებით, ახალციხეში მაჟორიტარობისთვის მალხაზ გოგოლაძე, ბორჯომში რომანო ზახვლედიანი, ხოლო ასპინძაში გია ჭელიშვილი იბრძოლებენ. გამყრელიძის თქმით, ახალი მემარჯვენეების კანდიდატები საპარლამენტო არჩევნებში ნაციონალური მოძრაობის კანდიდატებს ღირსეულ კონკურენციას გაუწევენ და დაამარცხებენ. კანდიდატების წარდგენის შემდეგ ახლებმა ახალციხის ქუჩებში მსვლელობა გამართეს და მოსახლეობას საინფორმაციო ბუკლეტები დაურიგეს. წარმოადგენთ ჩვენი კანდიდატები, წარმოადგენთ არა თბილისიდან გამოგზავნილი, არამედ ის ადგილობრივი ლიდერები, რომელიც ერთის მხრივ ერთგულებით გამოირჩევენ. ეს ჩვენ შეგნებულად არ დავასახელეთ ახალქალაქის და ნინოწმინდის კანდიდატურები, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული მოსაზრებები არსებობს პარტიაში, ჩვენ ორივე რაიონში მიუხედავად დიდი სირთულეებისა ვმუშაობთ სერიოზულად. ეს ჩვენ პარტიამ დაგეგმა, ეს გეგმის მიხედვით ყველაფერი შეასრულოთ. სოფელი არ დავტოვოთ, უყურადღებოთ და ბრძოლა გამოუშვათ მონოპოლიას. ლეიბორისტული პარტია ედუარდ ჩევერნაძეს ბიძინა ივანიშვილის პროპაგანდაში ჟდებს ბრალს. პაატაჯიბლაძის თქმით, ედუარდ ჩევერნაძე ცდილობს საქართველოს მოსახლეობას თავს მოახვიოს საკუთარი მოსაზრებები ივანიშვილის, როგორც ქვეყნის უკანასკნელი ოცნების შესახებ. მისი თქმით, ლეიბორისტულ პარტიაში შეიქმნება სპეციალური საგამოძიებო კომისია, რომელიც ედუარდ ჩევერნაძის მმართველობის პერიოდს შეისწავლის. ლეიბორისტულ პარტიაში იქმნება სპეციალური საგამოძიებო კომისია, რომელიც იწყებს
ედუარდ შევარდნაძის მოღვაწეობისა და სისხლიანი მმართველობის შესახებ ბასალების შეგროვება 60-იანი წლებიდან დაწყებული მის გადადგომამდე, კრიმინალ ივანიშვილისაგან კი მოვითხოვთ, გამოაქვეყნოს თუ რა სახის სადა ოდენობის მილიონები აქვს ქართულ ბანკში გადამალული ედუარდ პაატა ნუგზარ ცეზარ გოგი შევარდნაძეებსა და მის სიძეს გიაჩოხთა ბერიძეს. სოფელ შავშებთან გუშინ დაახლოებით 20 საათზე ოპელის მარკის ავტომობილს ცეცხლი გაუჩნდა. მანქანაში ხუთი მგზავრი იმყოფებოდა. საბედნიეროდ ცეცხლს აკიდებული მანქანიდან გადმოსვლა ყველა მგზავრმა დროულად მოასწრო. ინციდენტს მსხვერპლი არ მოჰყოლია. საზაფხულო დასაქმების პროგრამის მონაწილეებს კი საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ვერა ქობელია რუსთავის თეატრში შეხვდა. რუსთაველი სტუდენტები პროგრამის ფარგლებში მოსახლეობის მოქალაქეების საყოფაცხოვრებო პირობებს იკვლევენ ისინი. ერთი თვის განმავლობაში თვითმართველობის სამსახურებში მუშაობისთვის 500 ლარს მიიღებენ. მერიისა და საგრებულოს მთავარი სპეციალისტების ხელფასის, რაც ამ ხელფასის თანაბარია, მიუხედავად იმისა, რომ ქვემო ქართლის გუბერნატორის პირველმა მოადგილემ სტუდენტებთან თავრობის საარჩევნო პროგრამაზე ისაუბრა. მეცხრიართან საუბარში დასაქმების პროგრამის ჩევანთან კავშირი უარყო მამუკა ჩიქოვანის თქმით, საცხოვრებელი პირობებისა და საბინაო ფონდის შესახებ თვითმართველობას მონაცემთა ბაზა აქამდე არ ჰქონდა. ეს არის ჩვენი ყოველდღიური სამოქმედო პროგრამა და შესაბამისად მომავალი ასე ვთქვათ წლების განმავლობაში, შემდეგი წლების განმავლობაში ამაზე იქნება ორიენტირი გაკეთებული ადგილობრივ დონეზე და ცენტრალურ ხელისუფლების დონეზე. რამდენიმე მნიშვნელოვანი მიზეზი აქვს ამ პროგრამას. პირველ რიგში 4000-ზე მეტი ადამიანი, სტუდენტი საქმდება ეკონომიკის სამინისტროში, 1800 არის ჩართული ამ პროგრამაში. პროგრამა, რომელიც მოგცემს საშუალებას შექმნათ ბაზა, საბინაო ბაზა, რომელიც საქამდე არ არსებობდა საქართველოში. სოციოლოგიურ კვლევას ვატარებთ რუსთავის მასშტაბით, ეს არის საცხოვრებელი პირობების კვლევა. მივდივართ მოსახლეობასთან, ვიკვლევთ მათ საცხოვრებელ პირობებს, რა პირობებში უწევთ მათ ცხოვრება. შემდეგ ეს შედეგები იგზავნება განათლებისა და ასევე ეკონომიკის სამინისტროში. უზენაეს სასამართლოში საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს სასამართლოების საქმიანობის შესახებ 2012 წლის 6 თვის სტატისტიკური მონაცემები გააცნეს. კვლევის შედეგების მიხედვით სასამართლოებში სისხლის სამართლის საქმეთა განხილვის მაჩვენებელმა იყო. სისხლის სამართლის სტატისტიკის საქმეთა ანალიზის მიხედვით საქმეთა განხილვის შედეგად მოსამართლეები უმეტესად არასაპატიმრო სასჯელს იყენებენ. უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის მოადგილის საზამეიშვილის თქმით მნიშვნელოვანია, რომ გაზრდილია გამომართლებელი სასჯელების რაოდენობა და შენარჩუნებულია საქმეთა გასაჭირვების დაბალი პროცენტი. ყველაზე მთავარი, რაც ასევე სასამართლოს მდგომარეობას და ერთგვაროვან პრაქტიკას უთითებს, არის ის, რომ ძალზედ შემცირებულია გასაჩივრებების მაჩვენებელი. კერძოდ, პირველი ინსტანციის სასამართლოებიდან აპელაციაში საჩივდება თითქმის მიზერული რაოდენობა საქმეების, ეს ეხება როგორც სისხლის სამართალს, ისევე სამოქალაქოსაც და ადმინისტრაციულსაც. ამიტომ ეს ციფრები არის საკმაოდ საინტერესო ტენდენციის მანიშნებელი. სოფლიოს რელიგიათა თანამეგობრობა ამ ლოზუნგით 6 ივლის ჩეჩნეთის დედაქალაქ გროზნოდან 15 კაციანი ჯგუფი იერუსალიმისკენ დაიძრა. გზათმათ ინგუშეთი, ოსეთი, საქართველო და თურქეთი უნდა გაიარონ. მშვიდობის მარში იერუსალიმში სრულდება. მსვლელობის მონაწილეები თბილისსაც ერთვნენ. ორგანიზატორთა განცხადებით მსვლელობა პოლიტიკურ ხასიათს არ ატარებს, ის სხვადასხვა რელიგიური მრწამსის ხალხს თანამეგობრობისკენ მოუწოდებს. რელიგიური მოგზაურობა ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. 6 ივლის ჩეჩნეთიდან სტარტი მშვიდობის მსვლელობა მაიღო. აქციაში 15 სხვადასხვა ეროვნებისა და მრწამსის ადამიანი მონაწილეობს და მისი მიზანი რელიგიების თანამეგობრობის მიღწევაა. მშვიდობიანი მანიფესტაცია იერუსალიმში დასრულდება. დღემდე მსგავსი ხასიათის 11 მსვლელობა მოესწრო. ჩვენი მანიფესტაცია მშვიდობიან ხასიათს ატარებს. ეს უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც სხვადასხვა რელიგიური მრწამსის წარმომადგენლები ერთობლივ მშვიდობიან მსვლელობაში მონაწილეობენ. Этот марш начали из Чечни. ჩვენი მშვიდობის მსვლელობა ჩეჩნეთში, გროზნოში დაიწყო. ფეხით ბევრი კილომეტრიც გავიარეთ. ეს ძალიან სასიამოვნო გრძნობაა. მანიფესტაცია იერუსალიმში დასრულდება. აქციის მონაწილეებმა ანანურის ეკლესია, მლეთის წმინდა გიორგის მონასტერი და სვეტიცხოველი დაათვალიერეს. სხვადასხვა ეროვნებისა და რელიგიური მრწამსის ადამიანებმა ერთად მოვიყარეთ თავი იმისთვის, რომ რელიგიებს შორის მშვიდობა დავნერგოთ. ეს ნამდვილად საამაყო გრძნობაა. პირველად მშვიდობის მარში 1995 წელს ჩეჩნეთის ტერიტორიაზე გამართა. ის ხალხს ომის შეწყვეტისკენ მოუწოდებდა. ორგანიზატორების განცხადებით შემდეგი მსვლელობა ესპანეთიდან რომისკენ უახლოვეს მომავალში დაიწყება.
დაავადებათა კონტროლის ცენტრი კი მოსახლეობას სიცხესთან დაკავშირებით რეკომენდაციებს აძლევს. განსაკუთრებით რისკის ქვეშ იმყოფებიან ახალშობილები, ბავშვები და მოხუცები, ადამიანები გულ სისხლძარღვთა სისტემების დაავადებებით, ადამიანები ენდოკრინული და ნევროლოგიური დარღვევებით, ჭარბი წონის მქონენი ფიზიკური პირები, რომელთაც მუშაობა უწევთ არავენტილირებულ გარემოში და ალკოჰოლის ჭარბად მომხმარებლები. ამბირებს დაავადებათა ცენტრი ურჩევს იყვნენ სიგრილეში, კარგად კონდიცირებად გარემოში. ის განმავლობაში შეძლებისდაგვარად მიიღონ დიდი რაოდენობით სიცხე, შეზღუდონ ალკოჰოლი და ზედმეტად კბილი სასმელი, ასევე ზედმეტად ცივი წყლის მიღება. პირდაპირ ეთერში უცხოეთ სახელი ამბებით ბრუნდებით. ორი ადამიანი დაიღუპა და რამდენიმე დაიჭრა პაკისტანში ნატოს სატვირთო ავტომობილზე მომხდარი თავდასხმის შედეგად. ქვეყნის ჩრდილოეთში ნატოს კოლონას 12 მოტოციკლეტისტი თავს დაესხა მომხდართან დაკავშირებით. პასუხისმგებლობა არც ერთ დაჯგუფებას არ აუღია. ნატოსა და პაკისტანის ხელისუფლებას შორის მიღწეული შეთანხმების შემდეგ ივლისის დასაწყისში აისაფის ძალებისთვის სატრანზიტო დერეფანი გაიხსნა, რომელიც 7 თვის განმავლობაში ჩაკეტილი იყო. საზღვრის გახსნის შემდეგ თალიბანი ალიანს ტერაქტების მოწყობით დაემუქრა. სამხრეთ კორეის პრეზიდენტი კი ბოდიშ სიხდის ლიმუნგ პიკის განცხადებით ახლობლებმა მას უსიამოვნება შეუქმნეს. ქრთამის აღების ბრალდებით ორი კვირისთვის სამართალ დამცველებმა პრეზიდენტის ძმა დააპატიმრეს. მომხდარის გამო პრეზიდენტი მწუხარებას გამოთქვამს და საკუთარ თავს ადანაშაულებს. გამოძიების ინფორმაციით პრეზიდენტის უფროსმა ძმამ ბანკირებისგან ქრთამის სახით $500,000 აიღო. მე თავს ხვრი იმ ხალხის წინაშე, ვინ შეშფოთებულია ამ შემთხვევით. ვინ უნდა დავადანაშაულო? ეს ჩემი შეცდომაა და მე ნებისმიერი სახის აყვედურს მივიდებ. ამერიკის შეერთებული შტატები სირიაში სამხედრო ჩარევას არაპირებს, მაგრამ ვაშინგტონი ასადის რეჟიმის წინააღმდეგ სანქციების გაგრძელებას და სირიის ოპოზიციასთან თანამშრომლობას გეგმავს. ამასობაში მეამბოხეებმა სირიის ჩრდილოეთში რამდენიმე სტრატეგიული წერტილი დაიკავეს. სამკვირიანი მძიმე ბრძოლის შემდეგ სირიელმა მეამბოხეებმა თურქეთის საზღვართან რამდენიმე სტრატეგიული უღელტეხილი, მათ შორის მშვიდობის ჭიშკარი აიღეს. ტერიტორია ასადის ასოციმე ბრძოლი აკონტროლებდა. მეამბოხეების ხელში გადავიდა ბრძოლის ველზე მიტოვებული მძიმე ტექნიკა. ბაშარ ასადი ვაშინგტონიდან კიდევ ერთხელ გააფრთხილეს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის განცხადებით, ქიმიური იარაღის გამოყენების შემთხვევაში სირიის ლიდერს პასუხისგება მოუწევს. Today we're also working for a transition so the დღეს ჩვენ მუშაობთ, რათა სირიის ხალხს უკეთესი მომავალი ჰქონდეს და რეჟიმისგან განთავისუფლდეს. იმ შემთხვევაში თუ ასადი ქიმიური იარაღს გამოიყენებს, ეს იქნება ტრაგიკული შეცდომა. ჩვენ ვაგრძელებთ თანამშრომლობას მოკავშირეებთან და სირიის ოპოზიციასთან, რათა სირიელ ხალხს ყავდეს ისეთი მთავრობა, რომელიც დაიცავს მათ სიცოცხლეს, მშვიდობას, თავისუფლებასა და ღირსებას, რაც ძირითადი უფლებაა. სირიაში განვითარებულ მოვლენებს თურქეთის პრემიერ-მინისტრის ეხმაურება. რეჯეპ ტაიპ ერდოღანი ოპოზიციის გამარჯვებაში დარწმუნებულია. ჯერა რომ სირიელი ხალხი წარმატებასთან ახლოს არის, მაგრამ სანამ ხალხი გამარჯვებას გამოაცხადებს, მანამდე სისხლი იღვრება და ვინც რეჟიმს მხარს უჭერს, მათ ჩუბლებზე თითოეული წვეთი სამუდამოდ ჩავლაკად დარჩება. თუ რეჟიმი ამ გაკვეთილიდან დასკვნას ვერ გამოიტანს და გააგრძელებს მტრობას, მაშინ თურქეთი დაყოვნებას არაპირებს. ხოლო მონაცემები თურქეთში სპეციალურად მოწყობილ ბანაკებში 40,000-ზე მეტი სირიიდან დევნილი იმყოფება. ბაღდადის აღმოსავლეთით ალამეინის შიიტების ოლქში ტერაქტს 6 ადამიანი ამსხვერპლა 24 კი დაიჭრა. აფეთქებამ ყავის მაღაზიასთან მოხდა, სადაც ადგილობრივი მუსულმანები რამადანს აღნიშნავდნენ. დაჭრილია ყავის მაღაზიის მფლობელი და დაზიანებულია ახლომდებარე შენობები. უახლოეს რამდენიმე დღის განმავლობაში ერაყში აფეთქებებს 107 ადამიანი ამსხვერპლა, რასაც უკვე უწოდეს ყველაზე სისხლიანი დღეები. მომხდარზე პასუხისმგებლობა ჯერჯერობით არც ერთ დაჯგუფებას არ აუღია. ერაყის უშტროების სამსახური მომხდარში ალ-ქაიდას ადგილობრივ ფრთას ადანაშაულებს. ჩინეთმა უცხოურ მედიას ვერფრენები წარუდგინა. ბოლო პერიოდში სამხრეთ ჩინეთის ზღვაში ტერიტორიული კონფლიქტის გამო პეკინსა და ტოკიო შორის ვითარება დაიძაბა. პეკინი აცხადებს, რომ ახალი ვერფრენები კუნძულების დასაცავად სჭირდება. ექსპერტების აზრით, ახალი ვერფრენი ზეათი მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე თანამედროვეა. ამ დროისათვის წვრთნების ხანგრძლივობა იზრდება. თუ ჩვენ დაგვჭირდება ვერტფრენების განთავსება, ასეც მოვიქცევით. ამჯერად სხვა კომენტარს ვერ გავაკეთებ. ძლიერი ხანძარი საფრანგეთ-ესპანეთის საზღვარზე, ჩრდილო კატალონიაში სტიქიას 4 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. ხანძარმა იმსხვერპლა მამა და 15 წლის ქალიშვილი, რომლებიც ცეცხლისგან თავის დასაღწევად კლდიდან გადახდნენ. ხანძარია ესპანეთის ყველაზე პოპულარულ კურორტ კოსტა ბრავასთან რეგიონში. დამწორია 13,000 ჰექტარი ტყის ფართობი. მეხანძრეები ცეცხლის ლოკალიზებას ვერ ახერხებენ. ასობით ადამიანი თავში საფარში გადაიყვანეს. ხანძარია ხორვატიაში ცეცხლის საზღვაო საკურორტო ქალაქებთან ახლოს გაჩნდა. სტიქიის ზონიდან 15,000 ტურისტის ევაკუაცია მოხდა. მეხანძრეები ცეცხლის ლოკალიზებას მეორე დღეა ცდილობენ, თუმცა ძლიერი სიცხის გამო ხანძრის არეალი ფართოვდება.
ადრიატიკის ზღვის სანაპიროდან მოსახლეობისა და ტურისტების ევაკუაცია დაიწყო ქალაქ სელსესთან. ხანძარმა ათასობით ჰექტარი ტყის ფართობი გაანადგურა. მეხანძრეებთან ერთად სესხლის ჩაქრობას ადგილობრივები და დამცველებლები ცდილობენ. აქ დასასვენებლად ჩამოვედით, მაგრამ იზოლებულები გავხდით ხანძარს ვებრძოლოთ. სანამ მეხანძრეები მოვიდოდნენ, ერთი საათის განმავლობაში ჩვენი ძალებით ცდილობდით სესხლის ჩაქრობას. ხანძარი რომ ჩაგვეკრო, ყველამ სამუშაო მიატოვა. ერთობლივი ძალით ცდილობს სტიქიასთან განკლავებას. ცეცხლი ქალაქ ჩრიკვენიცას უახლოვდება, რომელიც ძალიან მჭიდროდაა დასახლებული. ძვიერი ქარისა და სისხლის გამო ცეცხლის არეალი ფართოვდება. კვამლის გამო კი ზღვის სანაპიროსთან მდებარე საავტომობილო მაგისტრალზე მოძრაობა დროებით აიკრძალა. ცეცხლის ჩასაქრობად ამ დროისთვის 40 მეხანძრე, 13 სახანძრო ავტომობილი და 3 თვით ბრინავია მობილიზებული. ვიმედოვნებთ, რომ ხანძრის არეალის ლოკალიზებას მალე შევძლებთ. სავარაუდოდ საღამოს სიტუაცია გამოსწორდება. და გამოშვების ბოლოს კიდევ ერთი ინფორმაცია: არდგენი წელს 19-ე ტარდება. ფესტივალში მონაწილეობას საქართველოს ყველა რეგიონის, ყველა რაიონიდან ჩამოსული ფოლკლორული ანსამბლები იღებენ. წლევანდელი წელი უცხოელი მონაწილეების სიმრავლითაც გამოირჩევა. გუშინ საღამოს მაყურებლის წინაშე აჭარის, სამცხე-ჯავახეთისა და ქვემო ქართლის წარმომადგენლები ჯარსნენ. ფესტივალის სტუმრებს გუშინ საშუალება ჰქონდათ გასცნობოდნენ სამცხე-ჯავახეთის, აჭარისა და ქვემო ქართლის ფოლკლორსა და წეშოულებებს. მაყურებლის განსაკუთრებული ოვაცია აჭარის უხუცესთა ანსამბლის გამოსვლას მოჰყვა, რომლის ყველაზე ასაკოვანი წევრი 92 წლისაა. დემოაჭრიდან ქალაქ ბატუმის ვახევის რაიონიდან, რომელიც ჩამოყალიბდა დიდი ხანია, ცეკვობდნენ ჩვენი უხუცესები, გვაგრძელებთ ტრადიცია ჩვენ ვერსახულებით და ყველაზე არდგელზე დავდივართ. ლევანდელი წელი უცხოელი მონაწილეების სიმრავლითაა გამორჩეული. ისინი თავისი ქვეყნის კულტურას ქართულ მაყურებელს ფესტივალის ფარგლებში გამართულ საღამოებზე გააცნობენ. გუშინ მაყურებლის წინაშე საფრანგეთის წარმომადგენელი წარსდგა. რაც შეეხება ლევანდელ ფესტივალს, უკვე ესკში შევიდა არდგენი, ხედავთ რა ხდება დუღს უკვე, როგორც მაყურებელი ისე სცენა და განსხვავებული არდგენია, რადგან 9-10 ქვეყანაა ჩამოსული ლევანდელ წელს. ამდენი უცხოელი მონაწილე არასოდეს ყოფილა ჩვენს ფესტივალზე და რაც მთავარია, აღმოცენდა ისეთი ანსამბლები, რომლებიც არასოდეს ყოფილან ჩვენს ფესტივალზე. ჩვენ ისრაელიდან ქართული კულტურის გასაცნობად ჩამოვედით. ძალიან მოგვეწონა თქვენი ფოლკლორი. დღევანდელი საღამოც არაჩვეულებრივია და დიდ სიამოვნებას ვიღებთ. ფესტივალის ქართულ და უცხო სტუმრებს დღის განმავლობაში ხალხური რეწვისა და გამოყენებითი ხელოვნების ნიმუშების დათვალიერება შეძენის საშუალება ჰქონდათ. საღამო ჯგუფ აუტსაიდერის კონცერტი დასრულდა. ეს იყო ანდროისთვის ბოლო ინფორმაცია, როგორ განვითარდება მოვლენები ამ შესახებ 6 საათზე ვისაუბრებთ დავით.